ჩვენ ადამიანებმა გამოგვიცხადეს ნდობა და გვაკისრეს პასუხისმგებლობა და ჩვენ არსად არ გავურბივართ ამ პასუხისმგებლობას. ის რომ ჩვენ ვარც ვამბობთ მანდატებზე, რისი მიზეზიც არის გაყალბებული არჩევნები და ამით გვინდა ერთხელ და სამუდამოდ დამკვიდროდეს ამ ქვეყანაში სტანდარტი, რომ ტყუილი, ფარისევლობა და შენი ღბვა ასე პოლიტიკის კეთება არ მოსულა და ასე ვერცი ხალხის სასიკეთო ვერაფერ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს პარლამენტი, რომელიც ტყუილით დაიწყებს ფუნქციონირებას, ეს არის ჩვენ რასაც ვემიჯნებით. მაგრამ ჩვენ ხალხს კი არ ვემიჯნებით. ჩვენ ვარს კი არ ვამბობთ იმ პასუხისმგებლობაზე, რაც დაგვეკისრა. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ამას ვამბობდი მე ხოლმე მოვდივარ ოფისიდან, სადაც ლელოს ოფისიდან, სადაც გქონდა ბრიფინგი, დავაანონსე და თქვენს ეთერშიც ვიტყვი, მე გასული წლის ზაფხულიდან მოყოლებული მოვყვები გელათის ამბავს და ძალიან ბევრი აქტივობა მქონდა ამასთან დაკავშირებით და შემეჯანჯღარებინა ხელისუფლება. ტელეკომპანია ფორმულა ძალიან აქტიურად მიყვება დარწმუნებული ვარ ადევნებს. ერთხელ მინდა მადლობა უცხრა მათ შორის ეკაფხაკაძეს, რომელიც არის თქვენი ადგილობრივი წარმომადგენელი ქუთაისში. ბევრი ადამიანი ამ ამბავში ჩართული და მე საერთოდ არ მიშლის ხელს პარლამენტში არ ყოფნა იმაში, რომ გელათის დამოუკიდებელი გამოძიება ვაწარმო, რაც დღეს დავაანონსე, რომ ვიბრძოლო იმისთვის, რომ ეს იყოს ბოლო პრეცედენტი, როდესაც კულტურულ მემკვიდრეობას და ეროვნულ საგანძურს ასე უდიერად ექცევა სახელმწიფო. საერთოდ არ მიშლის ხელს იმაში, რომ დაიწყო ახლა ძალიან მნიშვნელოვანი და დაიწყოს ლელომ ძალიან მნიშვნელოვანი მონიტორინგის პროექტი, იქნება ეს ჯანდაცვის მიმართულებით თუ სხვა მიმართულებებით. აქ სხვა რამეზეა საუბარი. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ქვეყანა ვერ განვითარდება და წინ ნაბიჯს ვერ გადადგამს, თუ ჩვენ არასდროს არ გავუსწორეთ სიმართლეს თვალი და არასდროს ფასი არ გადაიხადა არჩევნების მომპარავმა მოპარული არჩევნებისთვის. და კიდე ერთხელ ვიტყვი, კი 30 წელი ამ ქვეყანაში მეტნაკლებობით, მაგრამ ყოველთვის იყო სერიოზული პრობლემები არჩევნებთან მიმართებაში. კიდე ვიქ გვინდა რომ ვიცხოვროთ? კიდე იქ გვინდა რომ ვიყოთ? 90-იან წლებში როდესაც მე ვიყავი სკოლის მოსწავლე, სანთლის შუქზე ვამზადებდი გაკვეთილებს. მაგრამ აღარ მინდა რომ ჩემმა შვილმა იგივე გააკეთოს. პურის რიგში ცვიდე, კი ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ ჩემი შვილი მინდა რომ სხვანაირ საქართველოში ცხოვრობდეს. ყველას არ გვაქვს ის განწყობა, რისკენაც მიგვითითა ივანი შვილმა რომ ჩაალაგეთ ჩემოდნები და წადითო. და ბოლოს ხომ ნახეთ თვითონ წავიდა. აი კითხვა ჩდება როგორ უნდა მიხვიდეთ აქამდე. ამას ხდა ამ ამბავში, ვინ ალაგებს ახლა ჩემოდანს? ესე მოუწევთ. ამაზე ალბათ სხვადასხვაობა შეიძლება იყოს. მეცი ნაწილი შეიძლება ფიქრენ რომ ივანიშვილისთვის ბევრად კომფორტულია ასე კიდე უფრო. არა, მე შორს ვარ იმაზრისგან რომ მან გავლენები დათმო, მაგრამ სტატუსი იცვალა და სტატუსი რო იცვალა, ის იმიტომ კი არ გააკეთა რომ გამარჯვებულია. სად გინახავთ თქვენ? გამარჯვებული პარტიის ლიდერი, პრეცედენტი არ არსებობს სოფლიო პოლიტიკის ისტორიაში. რეალში გამარჯვებული პარტიის ლიდერი, რომელიც გეგმებით მოდის ამ ქვეყანაში, გამარჯვებიდან ორ თვეში ამბობდეს რომ ეხლა მე წავედი ქუცს ვიხურავო, ხო? დემორალიზებულია სრულიად ქართული ოცნება, ლიდერი გამოეცალა თხელიდან, იძულებული გახდა ის რომ სტატუსი შეეცვალა. საკუთარი უსაფრთხოა, ახახლა ქვეყანაზე არ ფიქრობდა რა თქმა უნდა, მაგრამ სტატუსი შეეცვალა, იძულებული გახდა საკუთარი უსაფრთხოების და ინტერესების დასაცავად და დღეს ჩვენ მივიღეთ ქართული ოცნება, რომელიც კიდე ერთხელ გავიმეორებ, არავის ინტერეს არ გამოხატავს. ახლა ვინმე სჯერა რომ ხალხმა თუნდაც მათ ვინც შეგნებულად ქართული ოცნება შემოხატა, იძულება ან მოსყიდვა არ ყოფილა, მდინარაძეს გამოუცხადა ნდობა ან ვოლსკის? ვინმეს ახლა ამ? ხო, ალბათ ამის თავად დინარაძესაც და ვოლსკისაც არ სჯერათ. მადლობა ანა. ეხლა ძალიან მოკლედ ვიტყვი სალომე. არის მიზანმიმართულება, რომ საზოგადოება ჩავარდეს აპათიაში და იყოს, აი, ნახეთ, ხელისუფლება ძალიან ცუდია, მაგრამ არც ოპოზიციას არ აქვს გეგმა და აი ვიძირებით და გამოსავალი არ არსებობს. არა. არა და არა, საქართველოს ძალიან ბევრჯერ ყოფილა კრიზისში, მაგრამ ჩვენ არასდროს არ გავტეხილვართ სულით და ყოველთვის ამ კითხვებს ჩვენ სვავთ ოპოზიციის თვით რეფლექსიისთვისაც, რომ ოპოზიციამაც იფიქროს და შეიძლება გამოასწოროს. ოპოზიციამ უნდა იმოქმედოს, არამხოლოდ იფიქროს. გეგმა არის ძალიან ნათელი და მკაფიო, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და შრომას და ამას ჭირდება ყოველდღიური რუტინული მუშაობა. ეს არ არის მხოლოდ ტელეეკრანებთან ყოფნა და ოპოზიცია ტელეეკრანების მიღმა ხშირად მუშაობს სამუშაო ფორმატებში, გეგმებიც გვაქვს. უბრალოდ ახლა ზოგჯერ ასე. დიახ, მადლობთ ანა, უნდა დავასრულოთ სამწუხარო დრო აღარ გჭირდება. მოკლედ ვიტყვი რა, საზოგადოებას უნდა ჰქონდეს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის, რომ გადავიდეთ ახალ ეტაპზე, როდესაც პოლიტიკა ადამიანებისთვის შეიქმნება და ოპოზიცია ახალი სტანდარტებით დაიწყებს მუშაობას და ყველაზე უფრო სწორ პოლიტიკას აწარმოებს ვიდრე ოდესმე 90 წლის განმავლობაში. აი ამას ნახავს ქართული საზოგადოება და შედეგსაც მოვიმკით დარწმუნებული ვარ პოზიტიურს. მადლობა დიდი ანა ნაცვლიშვილი, ნელო საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.